14 წლის მოზარდს ეძებენ უკვე მეორე დღე ლაგოდეხში ოჯახის წევრების თქმით გელა ჯიბღაშვილი სახლიდან გუშინ მდილით გავიდა და მას შემდეგ სატელეფონო ზარებს აღარ პასუხობს. მოზარდის სამძებრო სამუშებში ჩართულია როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ისე პოლიცია. დავით ჭაბაშვილმა იცის უფრო მეტი, მას ვთქვათ პირდაპირ ეთერში. დავით, რა ეტაპზეა სამძებრო სამუშაოები, რას ამბობენ ოჯახის წევრები? Theona, Lagodexi, Totmetis Lismozarzuk, Messamedria, Rats Ezeben, Gelaji Brashwili, Sahlidan, Kuiras, Dilitrosa, Zegavida, Da, Mashendeg, Arabisunahaus, Ojahistorebichenta Saubarshiambo, Benrom, Mozardi, Dilitadregavida, Sahlidan, Pirutris, Balahis Mosatana, Holorosatis, Tavis Rosiarda Brunda, Etsanderum, Mastangane Horcielebina, Sateleponozari, Tunsa, Masteleponi, Gamur Tulikonda, Ojaksakse, Dausus Tabeli Informatia, Rom, Mozardi, Dresna, Hest, Vilishik, Erzoki, Didubis Mindebare, Territoriaze, სამძებრო სამუშაოებში კი ჩართულია როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. დილის სექციის ნახევარზე ამდენი მიდიოდი სამუშაოზე. გავაღვიძე, რომ მეთქი და იდას მეთქი ბავშვი ყავს, მეთქი სახლყავს, შენ გაბარეთ, მეთქი მიხედე აქაურობას, ჩემი ძმა მირეკავს მეთქი, რომ ესე და ესე გელა არ არის სახლშიო და მეტასაც წავიდა, ალბათ დოდო საქვარ გადავითაო და მანქარი არ ვიცი გამოჩდება მეთქი, რომ მოვიდა მე სამუშაოდა, რომ მოვედი და მე უდაურეკია თამის ამას ეს ურეკავდა, არ პასუხობდა ტელეფონს, მე რომ დაურეკა თავის ქმარს, რომ დაურეკეოდა, იქნებ შენ გიპასუხოს უცხო ნომერი, ნომერი არ ეწერა და რომ უპასუხა იმას, რომ რომელი ხარ და რომ იცნო ხმაში, მანქარი დედა შენ რომ გირეკავს, რა ტუარიღებ ტელეფონსაო და გაუშვა ტელეფონი და თუ გაჩაქსენდა მომწერეს რომ ისანში უნახიათ და მირეკა ბიძამ ბავშვისა რომ იქ უნახიათ სოფლელებს ისანში მე უღლეს დაურეკე იქ წავიდა იკითხა არაფერი და მე მომწერეს მესენჯერზე ქალბატონმა მომწერეს მეთქი გავარეს ანუ ბათუმის მარშრუტებს ეხვეწებო და წამიყვანეთო ფეხბურთზე მაგვიანდება იყო მოწერილი რომ ლურჯეთო და გააგდეს მძღოლება და ხალხმაც უპირეს მეტი არაფერი ძირა კონცესი გამოძიება კი 153 მუხლის პირველი ნაწილით დაიწყო რაც თავისუფლების უკანონო აღკვეთას გულისხმობს